Publikuri partijai Saburtalos mechute olkis majoritar deputatobis kandidatma David Zurabishvilma misi amomrchevlebis problemebze isaobra. Mtavari tema iqo sopel Tkhinvalsa da Agarakshi arsebuli vitareba. Tbilisitan mdebare artsert sopelshi, romelits Vakis rayons ekutnis, ar aks qalmomaragebis sistema da rogorc kandidati ambobs, aseve sopel Agaraks ar gaachnia misasvleli gza. Агаца камусла, имтор ехла არის ჩემს საარჩევნო ოლქში, მე მინდა ვთქვა რომ მივმართო იქ ვაკის რაიონის გამგეობას, ქალაქის მერიას, ყველა დაინტერესებულ უწყობას რომ მიხედონ ამ საკითხს, მე ამ ოფიციალურადაც გადავაგზავნე შუა მდგომლობას და მივმართა განცხადებით რომ ვაკის გაყვანა, წყალგაყვანილობის საკითხი მოგვარდეს ერთხელ და სამუდამოდ და ასევე ნებისმიერ შემთხვევაში იქნება თუ არა პარლამენტის წევრი, იქნება თუ არა მაჟორიტარი, არ ვაპირებ ამ საკითხის მიტოვებას და რაღაცნაირად მინდა რომ ამას ბოლომდე მივიდიოდა. Вот здесь я маленько გამოვიდესო, რაღაც საკითხი მივიდა ბოლომდე და გადაწყდა.